განათლებული მოქალაქის გარეშე არ არსებობს ძლიერი ქვეყანა. ვისაუბროთ მნიშვნელოვანზე, რადგან ყველაფერი განათლებით იწყება. რადიო იმედის ეთერშია საუბრები განათლებაზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მოგესალმებით უკვე დღის არხზე და რადიო იმედზე იწყება გადაცემის საუბრები განათლებაზე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ერთიანი ეროვნული გამოცდების შესახებ, კონკრეტულად კი ქიმიის გამოცდის შესახებ და პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ქიმიის ჯგუფის ხელმძღვანელი გია ხატისაშვილი. მოგესალმებით ბატონო გია და დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით მსმენელებს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბატონო გია, დარწმუნებული ვარ, რომ იმ აბიტურიენტებმა, რომლებმაც მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ჩააბარონ ქიმია, მათ იციან ეს ინფორმაცია, მაგრამ მოდით კიდევ ერთხელ შევახსენოთ, მივაწოდოთ მათ ის დეტალური ინფორმაცია ხანგრძლივობის შესახებ, ქულების შესახებ, ის აუცილებელი რამ, რაც მათ უნდა იცოდნენ და გაითვალისწინონ. კი ბატონო. პირველ რიგში იმას ვიტყოდი, რომ ვინც იცნობს ქიმიის ტესტებს ზოგადად, მათთვის ვიტყოდი, რომ სიახლე არ იქნება ტესტის ფორმატის და სტრუქტურის მხრივ. ასევე მაქსიმალური დროის და მაქსიმალური ქულის მიხედვით. მაგრამ ჩავთვალოთ, რომ თქვათ ასეთები ცოტანი არიან და უმეტესობისთვის ყველაფერი თავიდან ბოლომდე გავიმეორებთ. ტესტის მაქსიმალური ქულა იქნება 63. ეს იმას ნიშნავს, რომ მინიმალური ზღვარი, როდესაც არის 25%, მინიმალური ზღვის გადასალახავად საკმარისი იქნება 16 ქულა. თუმცა აბიტურიენტებმა უნდა გაითვალისწინონ, რომ ზოგიერთი უმაღლესი სასწავლებელი თვითონ აწესებს მინიმალურ ზღვარს და ზოგიერთ მიმართულებაზე შეიძლება 75%-საც კი აღწევდეს, რაც საკმაოდ მაღალი ქულა. საგამოცდო დროს რაც შეეხება 3 საათი იქნება მიცემული დავალებების შესასრულებლად. ეს დრო გაზომილია და სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ აბიტურიენტმა დინჯად აუჩქარებლად შეასრულოს ის დავალებები, რომლებიც მას მოცემული აქვს და შემდეგ გადაიტანოს პასუხების ფურცელზე. ახლა რაც შეეხება თვითონ ტესტის ფორმატს და სტრუქტურას. ტესტში იქნება 20 არჩევით პასუხებიანი და 10 ღია დავალება. ეს არჩევით პასუხებიანი, ანუ ეს შემოსახავს დავალებებს, რომ ეძახიან. სინამდვილეში იქ შემოსახავზე არც არაფერია, უნდა ეკრანზე გაეცნონ დავალების პირობას, 4 სავარაუდო პასუხიდან აირჩიონ 1 და ეს პასუხი უნდა მონიშნონ შესაბამისად პასუხების ფურცელზე ამისათვის განკუთვნილ ადგილზე. ამ 30 დავალებაში რასაკვირველია იქნება საკითხები ქიმიის მთელი პროგრამიდან, პროგრამაზე მე კიდე ცალკე დაწვრილებით ვისაუბრებთ და რაც შეეხება ღია დავალებებს, აქაც იქნება მრავალფეროვანი დავალებები და ტრადიციულად ამ ღია დავალებებში აბიტურიენტებს მოეთხოვებათ, რომ თქვათ მოცემული ქიმიური ნივთიერების ფორმულის მიხედვით შეადგინონ სახელწოდება და პირიქით, როდესაც მოცემულია სახელწოდება, აქედან შეადგინონ როგორც საჭიროა. ასევე არის ხოლმე, თქვათ, პროცესია აღწერილი სიტყვებით, ეს უნდა ჩაწეროს ქიმიური რეაქციის ტოლობის სახით. არის წყალხსნარში მიმდინარე რეაქციები, რომლებიც იონთა შორის მიმდინარეობს და უნდა მოახერხოს ამ იონების ამოცნობა და შესაბამისად მოკლე იონური ტოლობების შედგენა. ასევე ჟანგბააღდგენითი რეაქციები გვაქვს ხოლმე მოცემული გაუთანაბრებელი სახით, უნდა დაადგინოს აბიტურიენტმა რომელი დაიჟანგა, რომელი აღდგა, ბალანსი შეადგინოს და ისიც წარმოადგინოს უკვე გათანაბრებული სახით. ბატონო, ამ ყველაფრის ნახვა მას შეუძლია საგამოცდო პროგრამაში და ასევე მოდით მოუყვეთ იმ კრებულის შესახებ, რომელიც თქვენი ჯგუფის მიერ არის მომზადებული და სადაც დეტალურად არის მოცემული იმ ინფორმაცია, საჩეულიათ მოიჭრენ და რა ტიპის ინფორმაციის მოძიება შეუძლიათ მათ. კი ბატონო, ამას ჩავამთავრებ თუ შეიძლება. კი, რა თქმა უნდა. დიახ. ასევე ეს რეაქციების ტოლობების შედგენა საჭირო არის ხოლმე როგორც არაორგანული ნივთიერებებისთვის, ისევე ორგანული ქიმიიდან არის ხოლმე
რეაქციები დასამთავრებელი ან სქემების მიხედვით ამოსაცნობი ნივთიერება და ასე შემდეგ. ასეთი დავალებების შეფასება არის ხომ ერთი ან ორი ქულა იმის მიხედვით რამდენად რთული. აი მაგალითად თუ რეაქცია არის, ტოლობა არის შესადგენი, ერთი ქულა იწერება ხოლმე ტოლობის შედგენაში, მეორე იწერება უკვე გათანაბრებაში. თქვათ გათანაბრებაში თუ დაუშვა მხოლოდ შეცდომა, შეიძლება ერთი ქულა მიიღოს. და ასევე ტრადიციულად არის ხოლმე ისეთი ამოცანები, რომლებშიც საჭიროა ამოხსნის გზის მოძებნა და საჭირო გამოთვლების შესრულება. ყველაფერი ეს არის მოცემული საგამოსტო ტესტის ნიმუშიდან დაწყებული შეფასების სქემით დამთავრებული საგამოსტო კრებულში, რომელიც გამოცდების ცენტრის ვებგვერდზეა განთავსებული. აქ არის მოცემული არა მხოლოდ ტესტის ნიმუში და ამ შეფასების სქემის ნიმუში, არამედ სწორი პასუხებით და თქვათ შეიძლება ამის გაცნობით მიხვდნენ როგორ უნდა გაფორმდეს ხოლმე შესრულებული ამოცანები. და რაც მთავარია, მე დასაწყისში წავნიშნე, რომ საგამოსტო პროგრამაში შევიდა გარკვეული ცვლილება. ეს ცვლილება გამოიწვია იმან, რომ წელს ვინც დაამთავრებენ საშუალო სკოლას, ამ აბიტურიენტებს ქიმიის კურსი ექნებათ ახალი ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით გავლილი. შესაბამისად, რადგანაც ეს სასწავლო გეგმა წინასგან ნაწილობრივ განსხვავებულია, ზოგიერთი საკითხი დაემატა საგამოსტო პროგრამას და ზოგიც მოაკლდა. მაგალითად დაემატა ისეთი საკითხები, როგორებიც არის წყალბადური მაჩვენებელი, ანუ pH-ი, მარილების ჰიდროლიზი, წყლის სიხისტე, ალკადიენები, კეტონები და სხვა. და მოაკლდა, ვთქვათ, მნიშვნელოვნად მოაკლდა საკითხები ელემენტების ქიმიას, არაორგანული ქიმიის ნაწილს, სადაც ეს ცვლილება ზუსტად შეუძლიათ ნახონ საგამოსტო პროგრამაში, რომელიც ასევე გამოცდების ცენტრის ვებგვერდზეა განთავსებული. და საგამოსტო კრებულში მოცემული არის ამ საკითხების ჩამონათვალის გარდა თვითონ ამ საკითხების შემცველი დავალებების ნიმუშებიც. და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან გამოადგება აბიტურიენტებს, რომ მიხვდებიან, აი რა დონეზე იქნება ამ საკითხების მოთხოვნა. ცხადია, ეს დონე არ გაცდება სასკოლო სახელმძღვანელოებს და იქნება იმ დავალებების მსგავსი, რომლებიც სახელმძღვანელოებშიც არის და რომლებიც, როგორც გითხარით, ამ საგამოსტო კრებულშიც არის მოცემული. ბატონ გია, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომლის შესახებაც ალბათ კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ ჩვენს მსმენელებს, ეს არის დამხმარე მასალა, რომელიც ურიგდებოდათ ხოლმე ქიმიის გამოცდაზე, წელს იქნება თუ არა და რა მასალაზე არის საუბარი და აქვე გკითხავთ, რომ აღარ გაგაწყვეტინოთ შემდეგ, პასუხების ფურცელზე მუშაობის სპეციფიკა როგორი არის, რა უნდა გაითვალისწინონ, თუმცა მანამდე დარწმუნებული ვარ თქვენ კიდევ ერთხელ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ხშირად არის ხოლმე კითხვა, შავი ფურცელი სწორდება თუ არა, ამაზეც რომ ვუპასუხოთ. კი ბატონო. რაც შეეხება დამხმარე მასალას, ყოველთვის გამოცდაზე აბიტურიენტებს ურიგდებოდათ ხოლმე და ახლაც დაურიგდებათ ქიმიურ ელემენტთა პერიოდულობის ცხრილი, ხსნადობის ცხრილი და მეტალთა ელექტროქიმიული ძაბვის მწკრივი. ხშირად გვეკითხებიან ხოლმე, როგორი სახით იქნება ეს პერიოდულობის ცხრილი მოცემული. საქმე ის არის, რომ აქამდე ჩვენ რითიც სარგებლობთ, ეს ოფიციალურად არის ცნობილი როგორც მოკლე პერიოდული სისტემა, არის ოფიციალურად ცნობილი როგორც მოძველებული და სკოლები გადადიან ეგრეთ წოდებულ გრძელ ვარიანტზე. ჩვენ გავითვალისწინეთ, რომ ზოგიერთ აბიტურიენტს შეიძლება ძველი სისტემით კონდეს ნასწავლი და ძველი უფრო მოხერხებული იყოს მისთვის ვიდრე ახალი, ამიტომაც გამოცდაზე წელს დავურიგებთ ორივე ვარიანტს. ერთ მხარეს იქნება მოკლე სისტემა, მეორე მხარეს გრძელი. და თვითონ რომელიც მოუხერხდება, იმითი ისარგებლებს. ხო, ეს ექნებათ ამობეჭდილი სახით, იმიტომ რომ ამობეჭდილი უფრო მოხერხებულია სარგებლობისათვის, თქვათ, პირობას კითხულობ ეკრანზე და
თუ იქ რამე კითხვა არის ცხრილთან დაკავშირებით დასმული უყურებთ ცხრილს. რაც შეეხება პასუხების ფურცელს. პასუხების ფურცლის ნიმუში რამდენადაც მე ვიცი გამოქვეყნდება და იქაც შეიძლება ნახონ, იქ იქნება აი 30 დავალებისთვის მოცემული სპეციალური უჯრები, სადაც უნდა მონიშნოს სწორი პასუხები. ამის შემდეგ იქნება გამოყოფილი ჩარჩოები მითითებული ნომრებით და იმ ნომრის შესაბამისი პასუხი იმ ჩარჩოში უნდა ჩაწერო. სასურველია რომ ეს კაცად დაიცვან და ვთქვათ არაურიონ სხვადასხვა ჩარჩოში სხვა პასუხები არ ჩაწერონ, მე ამისთვის მათ ეძლევათ ხოლმე რამდენიმე წუთი იმისთვის რომ ვთქვათ თუ ესეთი შესდომა არის გადაწერონ პასუხების ფურცელი. თუმცა გამოუვალ მდგომარეობაში თუ ჩავარდა და ვეღარ ასწრებს, მაშინ ელემენტარულად აბიტურიენტს შეუძლია რომ ის ნომერზე მიუთითოს, რომ ეს არის ვთქვათ არა 34, არამედ 35-ის პასუხი. ისე რომ გამსწორებელმა ეს დაინახოს და მიხვდეს, რომ ესეთი შესდომა დაშვებული. თუმცა ძალიან სასურველია, რომ ესეთი შესდომები არ დაუშვან, იმიტომ რომ ეს ართულებს გასწორების პროცესს, ახანგრძლივებს და ბევრ უხერხულობას ქმნის. შავ ფურცელს რაც შეეხება ბატონ კი აი ამაზე. შავ ფურცელს, შავი ფურცელი არც ერთ შემთხვევაში, არც ერთ გამოცდაზე არ სწორდება. ბატონ კი და ჩვენი საუბრის ბოლოს რა რეკომენდაციას მისცემდით აბიტურიენტებს აი ამ პერიოდისათვის მნიშვნელოვანს? ეს ისეთი პერიოდია უკვე რომ ყველას ალბათ უნდა ქონდეს გავლილი მთლიანი პროგრამა და უნდა მიმდინარეობდეს გამეორება, ასე ვთქვათ. მე ურჩევდი რომ იმეცადინონ აი საგამოცდო პროგრამის მიხედვით თავისთავად გააკონტროლონ, იციან თუ არა ყველა ის საკითხი რომელიც პროგრამაშია მოცემული. აი ამ ქიმიური რეაქციების ტოლობების შედგენაში და გათანაბრებაზე იზრუნონ, აი ასეთი არის ხოლმე ტიპური შესდომები და ძალიან გულდასაწყვეტია, როდესაც ამაში აკვდება თქუპა. და კიდე ერთი მინდა დავამატო. აი ორგანული ნივთიერებების სტრუქტურული ფორმულების შედგენისას პირობაში ჩვენ უკვე უთითებთ ხოლმე, რომ აუცილებელია ჩანდეს ყველა ბმა ნახშირბად ატომებს შორის, ხოლო წყალბად ატომები შესაბამის ნახშირბად ატომებთან უნდა იყოს მიწერილი. ეს დაგჭირდა იმიტომ, რომ გავშირდა შემთხვევები, როდესაც სტრუქტურული ფორმულები არის გაურკვევლად დაწერილი და გამსწორებელი ვერ ხდება, ვთქვათ, ეს სწორია თუ არასწორია. ამიტომ ამაზე კიდე ერთხელ პირობაშივე სპეციალურად ვაფრთხილებთ და თუ ამას არ დაიცავს, მაშინ შესაბამისად ქულა დააკვდება. ასევე ხშირად ეშმაკობენ ხოლმე და აი ვთქვათ სიტყვებსაც გაურკვევლად წერენ. აი ცნობილი ნივთიერებებია, ვთქვათ, სულფატი და სულფიდი. ერთასოშია განსხვავება და როდესაც საჭიროა დაიწეროს ერთ-ერთი სახელი და აბიტურიენტს ეჭვიებარება, რომ ეს სულფატია თუ სულფიდია, 100-ას წერენ და ზემოდან გადააწერენ ის. რომ ვითომ თუ ერთი აღწევდა, მაშინ მეორე. ასეთ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვაფრთხილებთ თავფურცელზევე, რომ თუ გაურკვევლად არის ნაწერი, მაშინ ქულა დააკვდება. ასე რომ მნიშვნელოვანი რჩევები მიეცით მათ კიდევ ერთხელ და დარწმუნებული ვარ გაითვალისწინებენ და როგორც უკვე უთხარი ჩვენს მენერებს, ჩვენ კიდევ გვექნება შესაძლებლობა წინა საგამოცდო პერიოდში, რომ მოუყვეთ კიდევ ერთხელ მივაწოდოთ ინფორმაცია ქიმიის გამოცდის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ კია. დიდი მადლობა და ყველას უსურვებ წარმატებას. წარმატებით გიერთდებით სურვილში, შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში გვერდებოდა შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ქიმიის ჯგუფის ხელმძღვანელი გია ხატისაშვილი. ეს იყო გადაცემა საუბრები განათლებაზე და ჩვენ მომავალ სამშაბათს შევხვდებით ერთმანეთს.